პირდაპირ ეთერშია შაბათის ქრონიკა თეა სიჭინავასთან ერთად. სამშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 8-ზე, ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Скандалат кцеули мосамართლეთა დანიშნა. მოუწოდეთ საქართველოს ხელისუფლებას შეასრულოს 19 აპრილის შეთანხმება, მათ შორის უზენაეს სასამართლოში დანიშნების შეჩერებით, ყოველის მომცველი გამჭვირვალე და ინკლუზიური სასამართლო რეფორმის ჩატარებამდე. ვის საყვედურობს ქართული ოცნება? ეს არის ძალიან კონკრეტული არაკეთილ სინდისიერი უცხოელი ჩინოსნების საქმიანობის შედეგი. რატომ არ იყო მედიის ნაწილი პრემიერის დღევანდელ ღონისძიებაზე? მამუკა მდინარაძე სტუმრად ქრონიკაში. დააგვიანა თუ არა პოლიცია მედიის დაცვა? დროული იყო თუ არა საგამოძიებო მოქმედებები? როგორია შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხები და არგუმენტები? ალექსანდრე დარახველიძე სტუმრად ქრონიკაში. წოთებში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე მედიის წარმომადგენელთა საპროტესტო აქცია მიმდინარეობს ლექსოსთვის. ასეკვი აქციას, რომელიც 5-6 ივლისს განვითარებულ მოვლენებს ეხება, აქცია 6 საათზე იყო დაანონსებული, როგორც აქციის ორგანიზატორები აცხადებენ, სამოქმედო გეგმა დღეს უნდა გახდეს ცნობილი. ქეთევან გრიგორაშვილი ჩაგვერთება ახლა აქციიდან და გვეტყვის რა განცხადებები კეთდება. ქეთევან, გისმენთ. აქციის მონაწილეებმა რამდენიმე წუთის წინ უკვე გადაკეტეს რუსთაველის გამზირი 6 საათზე დაანონსებულ აქციაზე. 1 საათი დაგვიანებით 7 საათზე დაიწყო სიტყვით გამოსვლები და აქციის მონაწილეების ორგანიზატორების მთავარი მოთხოვნები ისევ არის უცვლელი, რომელიც გულისხმობს შემდეგს: დროული და ეფექტური იყოს ის გამოძიება, რომელსაც აწარმოებს შინაგან საქმეთა სამინისტრო 5-6 ივლისს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, სამართლებრივად დაისაჯოს ყველა, ვინც ფიზიკურად გაუსწორდა 53 ჟურნალისტსა და ოპერატორს. კიდევ ერთი მთავარი მოთხოვნა, რომელსაც აჟღერებენ აქციის ორგანიზატორები, ეს არის, რომ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა თანამდებობა დატოვოს. რა უნდა ჩვენ ნორმალური ცხოვრება? ეს არის უმცირესობის უფლებების დაცვა. ისე კი არა, რომ ერთხელ ხელისუფლებამ გამოგვიცხადოს, რომ დღეიდან ამ ქვეყანაში უმრავლესობის დიქტატურაა. ვერც ერთი პოლიტიკოსი ვერ უნდა ამბობდეს, რომ უმცირესობას თავისი უფლება აქვს, მაგრამ გრძელი რიგია და ისინი ბოლოში უნდა დადგნენ. ასევე გვინდა, რომ პრორუსული კი არა, რუსული მოძალადე ჯგუფები აქ შუა რუსთაველზე თავპირს არ ამტრევდნენ ამ ქვეყნის მოქალაქეებს, ჩვენს კოლეგებს. 50-მდე ჩვენს კოლეგას თავპირი დაამტრიეს იმ დღეს და ხელისუფლებას უნდა ხელი დაიბანოს. ამ დავიღლებით 3 ათეული წელია ქართული მედია არ დაღლივა და არც არასოდეს დაიღლება. ჩვენ არ გვინდა არაფერი გარდა იმისა, რომ ქვეყანაში არსებობდეს თავისუფალი სიტყვა და ჩვენ არასოდეს დავიღლებით ამ ბრძოლაში. ჩვენ აქ ვიმყოფებით იმისათვის, რომ პირველ რიგში ჩვენი სოლიდარობა გამოთქვათ მედიის მიმართ, ვაპროტესტებთ იმ შემზარავ ამბავსაც აქ განვითარდა 5 ივლისს და ბუნებრივია მოვითხოვთ შენ საქმეთა მინისტრ პრემიერ-მინისტრის დაუყოვნებლივ გადადგომას, რადგან ამ ადამიანებს გააშიათ პირდაპირი სამართლებრივი და მორალური პასუხისგებლობა იმისათვის, რაც აქ მოხდა 5 ივლისს, რასაც შეეწირა ერთი არამედი სიცოცხლე და ბევრი სკეთილდღეობა და შეეწირა ჩვენი ქვეყნის იმიჯი და საუკეთესო ინტერესები. ეს არ შეიძლება რომ ეპატიოს არც პრემიერ-მინისტრს და არც შენ საქმეთა მინისტრს, ესე დაუშვებელი და წარმოუდგენელი რამ ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში. მოთხოვნა არის ძალიან მარტივი. აი აქ ვინც დაატრიალა ეს საშინელება, მისი ორგანიზატორები უნდა დაისაჯონ, შემსრულებლები უნდა დაისაჯონ, ხელისდამფარებლები და წამახალისებლები, ანუ მთავრობა, პრემიერ-მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი და სხვა მაღალი ჩინოსნები ასევე უნდა დაისაჯონ, ზოგი პოლიტიკური, ხოლო ზოგი სხვა ფორმით. პოლიტიკური პასუხისმგებლობა ნიშნავს თანამდებობის დატოვებას, უნდა გადადგეს პრემიერ-მინისტრი და უნდა მიიღოს მთავრობა. მე მიმაჩნია, რომ პოლიტიკური და სამართლებრივი პასუხისმგებლობა იკისრება ხელისუფლებას იმაზე, რაც მოხდა და შესაბამისად მოთხოვნები აქციის, რაც უკავშირდება გადადგომას ხელისუფლების, ჩემი აზრით არის სრულიად სამართლიანი, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა შევიდა უმძიმეს, მათ შორის საერთაშორისო ვითარების თვალსაზრისით უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა, არაკომპეტენტური და მე ვიტყოდი, რომ ბოროტი განზრახვებით მოქმედი ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯების შედეგად. ამ აქციის მიზანია, რომ საქართველოში არ იყოს ძალადობა, საქართველოში არ იყოს ჟურნალისტების რბევა და საქართველოში იყოს სიტყვის გამოხატვის თავისუფლება სრული მოცულობით და მასშტაბით.
ამის გამო ის ხელისუფლება, რომელმაც ეს არ ან ვერ უზრუნველყო თვითონ არჩიონ, მე მაინც გონია რომ არ უზრუნველყო და ასევე წაახალისა ის ხალხი, ვინც იყო ძალადობის მთავარი განმახორციელებელი, უნდა წავიდეს ფულისხმობ მთავრობას, თავისთავად ცხადია. თან პოზიციები ხო თავარანში წახვედით თუ იგივე პოზიციაზე? მე იქვა, სადაც ვიყავი და ვიქნები. აქციის მონაწილეების სამოქმედო გეგმა სულ ახლახანს გააჟღერა ვახოსანაიამ ტრიბუნიდან. როგორც ჩანს, სხვა უკვე აქციის ორგანიზატორები გეგმავენ, რომ არა პარლამენტთან, არამედ პარლამენტში შეიკრიბონ და როგორც ვახოსანაიამ აღნიშნა, ისინი შეეცდებიან, რომ დაესწრონ შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომოლაურის მოსმენას საკანონმდებლო ორგანოში. მადლობთ ქეთი. ქეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღეს ამ თემას, ანუ მედიის პროტესტსა და 5-6 ივლისს განვითარებულ მოვლენებს პრემიერ-მინისტრი კიდევ ერთხელ გამოეხმაურა და კომენტარი გააკეთა მხოლოდ მედიის ერთ ნაწილთან. მეორე ნაწილი კი ამ კომენტარის გაკეთებისას მიწვეული არ ყოფილა. მოგვიანებით პრემიერის პრესამსახურმაც და ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა მამუკა მდინარაძემ ეს გადაწყვეტილებები განმარტეს. გვაქვს კითხვა, რატომ გადაწყვიტა მართველმა ძალა მედიის ერთი ნაწილის არ დაშვება, მაშინ როცა ხელისუფლება მედიის თავისუფლებაზე და ამ მონოპოლარზე ხშირად საუბრობს. ამ თავისუფლებაზე პრემიერმა დღევანდელ განცხადებაშიც ისაუბრა. და კიდევ ერთხელ თქვენ მოგისამზნოთ ყველას თქვენი კოლეგის გარდაცვალება, რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია ჩვენთვის ყველასთვის, მაგრამ ძალიან დიდი ამორალური საქციელი არის სწორედ თქვენი კოლეგის სიგდვილით სპეკულირება და ამით მანიპულირება. სპეკულირებს რა თქმა უნდა ერთადერთი დესტრუქციული ძალა, ეს არის სააკაშვილი და მისი რადიკალური ჯგუფი. ყველა მე მინდა კარგად გაიგოს ყველამ, რომ ვინც ახლა არის გაერთიანებული მის გარშემო, რა თქმა უნდა ატარებს სააკაშვილის პოლიტიკას. სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო, რომ ჟურნალისტების ის ნაწილი, რომელიც უკვე პირდაპირ არის შაბმული ამ პოლიტიკურ კამპანიაში და აქციებში, ეს რა თქმა უნდა არ აისახება ჯამრთელად და კარგად არ აისახება საერთოდ მედია გარემოზე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა მათი არჩევანია. ჩვენ თავრობა ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ თქვენ ჟურნალისტებს ქონდეთ თავისუფალი მუშაობის გადაადგილების საშუალება. ამისთვის თავრობამ ყველაფერი გააკეთა. 2012 წლის შემდეგ ჩვენი ქვეყანა ყველა რეიტინგებით არის ერთ-ერთი მოწინავე ევროკავშირის ბევრ ქვეყანას ვასწრებს წინ. და ჩვენთან მედია თავისუფლება არის აბსოლუტურად გარანტირებული. ორი კვირის ფარგლებში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გახსნას ტელევიზია და მედიამ დაიწყოს თავისუფლად ოპერირება საქართველოში. კიდევ ერთხელ ამ კომენტარის გაკეთებისას მედიის ერთი ნაწილი არ დაუშვეს. სწორედ ამ თემით დავიწყებთ საუბარს ჩვენს სტუმართან რამდენიმე წუთში. ასევე რადასკნა გამოიტანა ხელისუფლებამ 5-6 ივლისის მოვლენებზე და იმ კრიტიკულ განცხადებებზე, რომელიც საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ამ თემაზე ვიხილეთ და ბოლოს სასამართლოს რეფორმა, რომელმაც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის უკმაყოფილება და იმედგაცრუება გამოიწვია. მამუკა მდინარაძე რამდენიმე წუთში ჩვენს კითხვებს უპასუხებს მანამდე სხვა თემის შესახებ. სასამართლოს რეფორმისა და მოსამართლეთა შერჩევის თემა გუშინდელი გამოხმაურებების შემდეგ აქტუალობას დღეს საცარ კარგავს. ამერიკის ელჩმა ცოტახნის წინ კიდევ განმარტა, რომ სტრატეგიული პარტნიორი ინკლუზიურ და ფართომასშტაბიან პროცესამდე მოსამართლეთა შერჩევის შეჩერებას ელის. ამ განცხადებამდე თემას დღეს პრემიერი გამოეხმაურა, რომელმაც სანქციებთან დაკავშირებით ცალკეული პირების მიერ გამოთქმულ სურვილებს მხოლოდ რუსული ინტერესი და ნარატივი უწოდა. ქეთევან გრიგორაშვილი გვამბობს, ვინ რა განცხადება გააკეთა დღეს სასამართლო რეფორმის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე. ყველგვარი ის საუბარ სპეკულაციები, რომელიც სიტყვაც არც მინდა გავიმეორო სანქციებ და შემდეგ, ეს პირდაპირ პრორუსულ ნარატივს ემსახურება. ცალკეული პირების მხრიდან საქართველოსთვის სანქციებზე საუბარი პრემიერისთვის რუსეთის პოლიტიკის ინტერესების გატარება. თავრობის მეთაურის თქმით, საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობის გაფუჭებას უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები ცდილობენ, თუმცა უშედეგოდ. 2-3 კვირის წინ სახელმწიფო დეპარტამენტის სახელმწიფო მდივანიც პირად მე მადლობას მიხდიდნენ რეგიონში გაწეულ ლიდერობისთვის და იმ ძალიან წარმატებული ოპერაციებისთვის და საქმეებისთვის, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ ამერიკასთან ერთად. აქედან გამომდინარე, მე მინდა თქვა, რომ უპასუხისგებლო მავნებელი პოლიტიკოსების გასაგონად, რომ მე მოვისმინე გუშინ კომენტარები, რომ ესე იგი ისინი პირდაპირ მოუწოდებენ ჩვენს მთავარ პარტნიორს, რომ იქნებ რაიმენაირად გაფუჭდეს ურთიერთობა ჩვენთან, საქართველოსთან. ეს არის პირდაპირ რუსეთის ინტერესებში. ეს მე მახსენებს კიდევ ერთხელ გავამეორებ და მოსახლეობას შევახსენებ, რომ ნაცმოძრაობის ლიდერები დათო ბაქრაძე და კიდევ აღარ ჩამოთვლი გაუგებარი ადამიანს კანდელა კითხვები სააკაშვილის ლიდერობით, რა თქმა უნდა, ევროკავშირში დადიოდნენ და სთხოვდნენ, რომ არ მიენიჭებინათ საქართველოს და ჩვენი მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი. ეს არის გაგრძელება იმ პოლიტიკის, იმ მავნებლური პოლიტიკისა, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პროცესს
ბოლომდე მივაწვევით, ბოლომდე გავაკეთებთ. ვერავით არის ძალა, ვერავით არის ეს უსამართლო, ასე თქვათ, ეს გაუგებარი მავნებლური პოლიტიკა ჩვენს პროცესს და ჩვენს პროგრესს ვერ შეაფერხებს. მწვავე განცხადებები უზენაესი სასამართლოს მოსამართლების დანიშნვის საკითხს მოჰყვა. პრემიერმა ყურადღება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის, სახელმწიფო მდივნისა და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებებზე გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ამ საკითხზე მეტი კომუნიკაცია, მეტი ურთიერთობა და მეტი ახსნა განმარტება ასაჭირო. როცა მოვედით ჩვენ ხელისუფლებაში 2012 წელს, გავაკეთეთ ძალიან დიდი რეფორმა სასამართლოში, რომლის შედეგადაც ძალიან დიდი პროგრესი იქნა მიღწეული სასამართლოში. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მეგობრებო, და ჩვენ ახლა გვახსოვს კარგად, რა ქვეყანაში ვცხოვრობთ. 2012 წლამდე სასამართლო იყო ჩვეულებრივი პროკურატურის დანაყოფი. მე სამცხოვრებლად და ძალიან მიყვარს, არ მომისმენი არასოდეს არც ამერიკის, არც ევროპის კრიტიკული შენიშვნა იმდროინდელ სასამართლოს მიმართ, რაც რა თქმა უნდა სამწუხაროა და არ არის სამართლიანი. მეორე სიმხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პროცესს ვაგრძელებთ, ჩვენ განვაცხადეთ, რომ ვიწყებთ ფართომასშტაბიან, ვაგრძელებთ უპროცესურად ფართომასშტაბიან სასამართლოს რეფორმას, რომელიც არის განგზობითი პროცესი, რომელიც არ მთავრდება ერთ დღეში და ორ დღეში. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ იდეალური და უშესწორმონი, მაგრამ ეს არის პროცესი. ჩვენ რაც გავაკეთეთ 8 წელში, არის როგორც დღე და ღამე. იყო ღამე, გახდა დღე, ნათელი. მეორე, ჩვენ სასამართლოს დამოუკიდებლობის გამჭვირვალობის კუთხით ვუსრებთ ევროკავშირის ძალიან ბევრ ქვეყანას. არავითარი ბუნდოვანება 19 აპრილის შეთანხმების ტექსტში, რომ არ არსებობს, ამაზე ისაუბრა ქართული ოცნების თავმჯდომარემ. ირაკლი კობახიძის თქმით, მართველი პარტია სიტყვა სიტყვით მიყვება იმას, რაც მიშელის დოკუმენტში წერია. ჩვენ გვაქვს სრულად დადებითი შეფასება ვენეციის კომისიის მხრიდან. არავითარი დამატებითი რეფორმირება არ ჭირდება უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების შერჩევას. 200-ზე მეტი საქმე აწერია საშუალოდ დაგროვილი საქმე თითოეულ მოსამართლეს უზენაეს სასამართლოში. ეს ხო ნიშნავს იმას, რომ საქმეები ჭიანურდება? ეს ნიშნავს იმას, რომ ვიღაცა უფრო დიდხანს რჩება წინასწარ პატიმრობაში, ვიღაცას ქონებრივი დავადრულად არ უწყდება და ასე შემდეგ. ამას ხო ჭირდება მოგვარება? შესაბამისად არის შესავსები, ვაკანსიები. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტისთვის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშნვა მიშელის დოკუმენტთან წინააღმდეგობაშია. განცხადებით, რომელიც ამ საკითხზე კელი დეგნანის არაერთი კრიტიკული სატელევიზიო კომენტარის შემდეგ გამოქვეყნდა, სახელმწიფო დეპარტამენტი მთავრობას მოუწოდებს გამჭვირვალე და ინკლუზიური მართლმსაჯულების რეფორმის ჩატარებამდე უზენაეს სასამართლოში დანიშნების პროცესი შეაჩეროს. განცხადების მთავარი პათოსი საკუთარ ტვიტერის გვერდზე ენტონი ბლინკენმაც გაიზიარა. დღეს კი კიდევ ერთი კომენტარი კელი დეგნანმა გააკეთა. 19 აპრილის შეთანხმებაში ცხადად და აშკარად არის მითითებული, რომ სასამართლოში მოსამართლეთა დანიშნები უნდა შეჩერდეს იქამდე, სანამ არ იქნება ფართო, ინკლუზიური, მულტიპარტიული განხილვები, რომელიც მოგვიტანს სასამართლო სისტემის ამბიციურ რეფორმას. იმის გამო, რომ არ ყოფილა ინკლუზიური მრავალპარტიული პროცესი, არ მიგვიღია სასამართლო სისტემის ამბიციური რეფორმა. აქედან გამომდინარე, სასამართლოში დანიშნები უნდა შეჩერდეს. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების უვადო დანიშნვის პროცესთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან კრიტიკას ქართული ოცნების ლიდერები ირაკლი კობახიძე, არჩილ თალაკვაძე და შალვა პაპუაშვილი გამოეხმაურნენ. განცხადებაში აღნიშნულია, რომ მოსამართლეთა დანიშნვის პროცესის შეუჩერებლობა წინააღმდეგობაში არ მოდის 19 აპრილის შეთანხმებასთან და პირიქით, ზედმიწევნით შესრულდა პოლიტიკური შეთანხმების ყველა პირობა. მართველი პარტია შემაშფოთებლად მიიჩნევს, რომ სტრატეგიულ პარტნიორს მიეწოდება დამახინჯებული ინფორმაცია პოლიტიკური შეთანხმების შესრულების შესახებ. სტუმართან ერთად განვაგრძობთ ახლა გადაცემას. მამუკა, მდინარეზე უპასუხებ ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით მამუკა, მადლობა ჩვენს მონაწილეობაში. მადლობა თქვენ მოწვევით და მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მე ვთქვი კიდევაც დღეს დღეს პრემიერმა, პრემიერის ადმინისტრაციამ შემდეგ განმარტა, მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ პრემიერის კომენტარის გაკეთებისას მედიის მხოლოდ ნაწილი იყო დაშვებული, მეორე ნაწილი არ იყო დაშვებული. თქვენ ცოტა ხნის წინ Facebook-ზე სტატუსით გამოეხმაურეთ, მე მინდა ეს წავიკითხო, მე ვთქვი კიდევაც, რომ ამ თემით დავიწყებდი აუცილებლად საუბარს, ჩვენ საუბარს. თქვენი პოსტი ასეთია:
დაუშვებელია ჟურნალისტები და მედია საშუალებები რაიმე ფორმით გამიჯნეო ერთმანეთისგან. მეორე, ამავდროულად დაუშვებელია ჟურნალისტად ან მედია საშუალებად განიხილო ის ადამიანი ორგანიზაცია, რომელიც თავად აყენებს პოლიტიკურ მოთხოვნებს და თავად გამს პოლიტიკურ პერფორმანსებს. მესამე, შესაბამისად ვაცხადებ მთელი პასუხისგებლობით მედია საშუალებები, რომლებიც დაკავებულები არიან პოლიტიკური და არა ჟურნალისტური აქტივობებით, ვიდრე არ დაუბრუნდებიან ჟურნალისტურ საქმიანობას, არ წარმოადგენენ არც მედია საშუალებას და არც ჟურნალისტებს, შესაბამისი იქნება ურთიერთობაც. თქვენ კი ამბობთ ამ პოსტში, რომ თქვენთვის მიუღებელი და დაუშვებელია ჟურნალისტების ერთმანეთისგან გამიჯნა, მაგრამ ის, რა ჩვენ ნახეთ, ეს გამიჯნა და დაყოფა მედიის. თქვენ მუდმივად საუბრობთ, რომ მედიის თავისუფლება ამ ხელისუფლების მთავარი მონაპოვარია. მაშინ როგორ ჯდება დღევანდელი თქვენი გადაწყვეტილება წინა განცხადებებთან თანხვედრაში, როდესაც ერთი მხრივ საუბრობთ მედიის თავისუფლებაზე და მეორე მხრივ ყოფთ მედიას? მე ერთი რამე მინდა გთხოვოთ, თეა, ჩვენი საუბარი ძალიან საინტერესო გამოვიდეს მაქსიმალურად, რასაც შეძლებთ. თუ კი რაიმე არგუმენტი იქნება, ეს ამას სიზიაზ გააკეთებთ, ჩემი მოწოდება არ დაგჭირდებათ, მაგრამ თუ კი რაიმე არგუმენტი იქნება, შემაწყვეტინეთ ამ შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში პირიქით ხოლმე. ჩვენ ეთერები სულ ამით გამოირჩევა ხოლმე, ბატონო ლუკა, მე არ მომერიდება ამ ხრივ. იმიტომ რომ მინდა საზოგადოება მიცოდეს რეალური განწყობა და სიმართლე. ვისი რეალური განწყობა? რეალური განწყობა ჩვენი, მათ შორის საზოგადოების, პულსე გვიდევს ყველას ხელი თქვენ, ჩვენც და ასე შემდეგ. არ არის მარტივი მედია საშუალებასთან გარკვეულ დაპირისპირებაზე წასვლა, ოღონდ თუ ის მედია საშუალებაა ნამდვილად. თქვენ თუ დამეთანხმებით რამდენიმე მოცემულობაში, საკითხი იქნება ძალიან მარტივი. გადასაწყვეტი. მე პირველი რაში გეთანხმებით, ის გადაწყვეტილება, რომელიც დღეს ნახეთ ჩვენ, როდესაც მედიას არ მიეცა საშუალება სრულად ყოფილიყო წარმოდგენილი. მოგწონთ ეს მედია თქვენ თუ არ მოგწონთ? თქვენთვის, თქვენი გადასახედიდან, ის მედია საშუალება არის თუ არ არის მედია საშუალება? რატომ უწესებს ხელისუფლება თამაშის წესებს მედიას? კი ბატონო, თქვენ თვითონვე გამოთქვით სურვილი, რომ აქტიური ყოფილიყო ჩვენი საუბარი. არა, მე არ მეთქვამს, ეს რაღაცა შეწყვეტა იყო საჭირო, კი ბატონო. ნახეთ, როგორც კი ვეტყვით, მოწონება არ მოწონებაზე ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება შეცდომა დაშვებული. ანუ თქვენ, რადგან ჩვენ ერთმანეთს ამოსაფლებას მივეცით თან და თან პოლემიკაში ნაშივეთ, თქვენ პირველი არასწორი მოცემულობაში თავაზობთ ახლა მაყურებელს, თქვით, რომ მოწონება არ მოწონებაზეა დამოკიდებული. არა, ეს ასე არ არის. თქვენ მიგაჩნიათ, რომ მედია საშუალება არის ის ორგანიზაცია, რომელიც მართავს თავად, კი არა შუქებს, არამედ თავად მართავს მიტინგებს, თავად აყენებს პოლიტიკურ მოთხოვნებს, მათ შორის პრემიერის გადადგომასთან დაკავშირებით, და თავად აწყობს პოლიტიკურ პერფორმანსებს. ასეთ ორგანიზაციას ქვია თუ არა მედია საშუალება? ან ხომ არ გახსოვთ ერთი ფაქტი მაინც, აი ამ ბუკეტს, ეგრეთ წოდებულს, ახორციელებდეს სოფლიოში, რა თქმა უნდა, ცივილიზებულ სამყაროზე მაქვს საუბარი, რომელიმე მედია საშუალება. თუ ამაზე პასუხს გაგცემთ, უფრო კარგად გავაგრძელებთ საუბარს. გახსოვთ რომელიმე შემთხვევა? მე საპროტესტო აქციებში მიმიღია მონაწილეობა წლების განმავლობაში, როდესაც ხელისუფლება გვავიწროებდა მედიას გვდევნით და არ გვაძლევდა შესაძლებლობას, რომ ქვეყნის მასშტაბით ქონოდა მაუწყებლობა. ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი ახსოვს საქართველოს ისტორიას წინა წლების განმავლობაში, როდესაც ხელისუფლება ბოიკოტს უცხადებდა. მივალ მოთხოვნებამდეც, აუცილებლად მივალ, როდესაც ხელისუფლება ბოიკოტს უცხადებდა მედია საშუალებებს, არ მიდიოდა მათ ეთერებში, არ აძლევდა კომენტარებს. ეს იყო 2007 წელს, 2010 წელს, 2011 წელს. მე ეს ჩემს თავზე მაქვს გამოცდილი და რაც არ მომწონდა ამ წლების გან, იმ წლების განმავლობაში, როგორ შეიძლება მისაღები იყოს ჩემთვის და მომწონდეს 2021 წელს? ყველას აქვს უფლება აირჩიოს ის დღის წესრიგი, ის სარედაქციო პოლიტიკა, რომელიც მას მიაჩნია მოსაწონად. მედია საშუალება შეუძლია, მედია საშუალება შეუძლია პოლიტიკური აქტივობები განახორციელოს. მათ აქვს ამაზე არგუმენტი. 5 ივლისის მოვლენები იყო ამის მაპროვოცირებელი, როდესაც ისინი ქუჩაში გამოვიდნენ. იქ რა სიმართლეა, ეს ცალკე კამათის თემაა. მაგრამ ამ მოვლენას ერთი წამით, ამას ალბათ გავარკვევთ დღეს და კითხვები იქნება დარწმუნებული ვარ ამ მიმართულებით, მაგრამ ამას ერთი წამით ავიდავანებოთ. კიდე უფრო მძაფრი რაღაც რომ მოختارიყოს, იქ ვირას აბრალებს ხელისუფლებას ატომით ხოლს ღარიბაშვილის გადადგომას და რამდენად საფუძველებს, რამდენად ამორალურია ეს ყველაფერი, როგორ იყენებენ თავის კოლეგის გარდაცვალებას ამ ფაქტს, ამორალური პოლიტიკური ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგის, ამაზე ხო არ დამეჭყია საუბარი. მე მაინტერესებს თქვენ როგორც ერთი ჟურნალისტი, რომელიც ავტორიტეტით სარგებლობთ ამ ქვეყანაში, მიგაჩნიათ მართლა რომ პოლიტიკური აქტივობები ამორალურია თუ როგორია? ამას მე რეგეთქვით. შეუძლია მედია საშუალებას და თან შეუძლია რომ მან განახორციელოს ჟურნალისტური საქმიანობა?
თუ არა, ეხლა გიჭირთ ამას პასუხის გაცემა, გავიგე. ჟურნალისტებიც არიან მოქალაქეები, ბატონ მამუკა. ხო, მოქალაქეები არიან, მათაც აქვთ პროტესტის უფლება და შესაძლებლობა და ისინი გამოთქვამენ პროტესტს 53 ჟურნალისტი, ოპერატორი, ფოტორეპორტიორი იცემა 5 ივლისს. არ გადავდივართ იმ თემაზე. ეს თემა უნდა ამაზე არის ერთი ძალიან ძალიან კაფიო პასუხი. მაგაზე გადავალ ეხლავე თუ ამაზე მისვამ შეკითხვას, უბრალოდ პირდაპირ ვამბობ მაშინ. Media საშუალება, რომელიც ახორციელებს ამორალურს, მაგრამ ამორალურს ამ შემთხვევაში თავი დავანებოთ. აი ეს არის მოწონება არ მოწონების საკითხი. მიხელ სააკაშვილსაც არ მოსწონდა ის მედია საშუალებები, რომლებიც აკრაფებს. მიხელ სააკაშვილი არ მოწონების გამო აკეთებ და ამ ეხა საძივართ აქ შემოვარდა და ეს შენობა, ეს ტელევიზია დაიპყრო და წაიღო. განსხვავებას ეხა თქვენ შეუძლებელია ვერ ხედავდეთ, მაგრამ განსხვავება ესეთი კი არ არის ხარისხობრივი. განსხვავება არის რადიკალური. ამობრუნებულია პოზიტივურისკენ. იმიტომ რომ ის მედია საშუალებები, რომლებიც დღეს მედია საშუალებები კი არ არიან, უბრალოდ პოლიტიკური აქტორები გახდნენ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ უკაცრავად ამ ჟარგონისთვის კარგად გამოხატავს, უბრალოდ მათმა პოლიტიკოსებმა, მათი პარტიის პოლიტიკოსებმა ვერ გაკაჩეს, ისინი გამოიყვანეს, აშანტაჟებენ ოღონდ ისე. თქვენ კოლეგებს გაუკეთეს ის ნაცმოძრაობა მის გაუკეთა, ისე იძალა და მათზე, ისე დააშანტაჟა რეალურად, რომ ისინი ბრძოლის, პოლიტიკური ბრძოლის წინახაზე გამოიყვანა. ახლა პოლიტიკური ბრძოლის წინახაზე მდგომ ჟურნალისტებს, კარგი დავარქვათ ჯერჯერობით, სანამ დავამთავრებთ შეიძლება ზუსტად ერთ წუთში. ძალიან მეგობარი მუშაობს რომლის გუთფელობაში და პროტესტშიც ეჭვი არ მეპარება. ჩემი მეგობრებიც რომ არიან, მე ხო იცი. დიანა ტრაპაიძის შემიძლია დავასახელო. ირადა ჩემი მეგობრებიც რომ არიან, ხო იცი. რომლის გუთფელობაში და პოლიტიკურ ინტერესებში ნამდვილად არ მაქვს არანაირი გასაგებია. მოლოდინი. რადგან აცხრე დიანა ტრაპაიძე ეჭვი არ გეპარებათ მის გუთფელობაში, ხო? უბრალოდ დიანა ტრაპაიძე არის ადამიანი, რომელიც ჩემი აზრით დღეს, ნუ არ მახსოვს ახლა რამე განსაკუთრებული მოეთხოვოს მას და შეიძლება ჟურნალისტური ეთიკის ნორმებში დარჩა ის ადამიანი, მაგრამ დღეს მის მედია საშუალებას, სადაც ის მუშაობს, იყენებენ ისეთი პოლიტიკური მიზნებისთვის და ისეთი ფორმით, რომ მას დააკარგვინეს ჟურნალისტური საქმიანობის საერთოდ ელფერი კი არა, აღარ არიან ისინი ჟურნალისტური საქმიანობით დაკავებულები. შესაბამისად, მედია საშუალება, რომელიც პოლიტიკურ პერფორმანსებს აწყობს, თავად კი არ აშუქებს, აწყობს. აი გახასუსვა მთია, პოლიტიკურ პერფორმანსებს აწყობს, პოლიტიკურ მოთხოვნებს აყენებს, პოლიტიკურ აქტივობებს ეწევა. ეს არ შეიძლება ამავდროულად იყოს პოლიტიკური აქტორი და ამავდროულად იყოს ჟურნალისტური საქმიანობის განმახორციელებელი. ერთ შედარებას გავაკეთებ და გავჩერდები და ბლიც კითხვებზე გადავიდეთ თუ გნებავთ. მაგალითად, ჩვენ თუ ზღვარი არ დავიცავით, ჩვენ თუ არ უზნუელყავთ, ვალდებულება ეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ. ეს უფლება კი არ არის ჩვენი. ვალდებულება ჩემი აზრით, რომ ასე მოვიქცეთ, როგორც დღეს და გუშინ და გუშინ წინ ვიქცევით და რატომ? ჩვენ თავის დროზე შევეგუეთ, გავატარეთ სტანდარტი, ჭყალებში სტანდარტი, რომ ჟურნალისტი მაგალითად, რომელიმე პატიოსან პოლიტიკოს, რომელიც არის პატიოსანი ცხოვრებით დაკავებული და თქვათ არ არის კორუფცია ჩართული, დააბრალებს, რასაც უნდა კორუფცია სიბინძურეს მათ შორის და როგორც კი ეს პოლიტიკოსი მიუბრუნდება და ჟურნალისტს ეტყვის, იცით ხო რომ ახალხეზე მაქვს საუბარი, დამამთავრებინეთ ეს ფრაზა. არ გაწყვეტინეთ. ჟურნალისტს ეტყვის, რომ იცით თქვენ ხართ მატყუარა, აი ეს რომ კადროს იმ ჟურნალისტს, რომელმაც მას დააბრალა წლების განმავლობაში და მისგან გამოიყვანა კორუფცია დააბრა და მისგან გამოიყვანა კორუმპირებული ადამიანი და სინამდვილეში ეს ადამიანი არის თქვათ პატიოსანი, თქვათ მოწმულობაზე წავიდეთ. აი ასეთი ადამიანის მხრიდან მის მიმართ, აი ამის გამო თქვენი მტყუებით ზეწოლად ასეთი სტანდარტი ბჭყალებში დაიდო. დღეს რა სტანდარტი იდება, იცით? ჟურნალისტს შეუძლია პოლიტიკური აქტორიც იყოს და ჟურნალისტიც იყოს, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილს ასე უნდა. მიხეილ სააკაშვილი დღეს კი არ ურეკავს რომელიმე ჟურნალ, მაგალითად დიანა ტრაპაიძის და მის მფლობელებს ელაპარაკება და აშანტაჟებს, რომ მაგალითად არ მიცემს ფულს. გუშინ წინ საღამოს ბატონი გვარამია, თქვენ ძალიან კარგად იცით და მთელმა სამყარომ ჟურნალისტებს, რომლებსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ყველას. ჟურნალისტი ვინც არის, რა თქმა უნდა. გუშინ წინ საღამოს ბატონმა გვარამია დატოვა ამ მოტივი თავისი არხი ბოდიში მოუხადა თავისი მესიჯით. ეს უარყო მან ეს. თავის უარყო, მაგრამ ეს მართალია და იმის ჟურნალ ხო ვიცი, ეხლა ხო ვიციან ჟურნალისტებს მესიჯი იყო. მათგან ხო ვიცი მე და ეხლა ხო ვიციან მათ რომ მე ამას ვახმოვანებ, რა თქმა უნდა, წყაროს გაუთქმელად.
და მეორე დღეს მიბრუნდა, იმიტომ რომ მისმა შანტაჟმა შეიძლება ამ შემთხვევაში გაწოდა მას დაფინანსება მის. ანუ ეს არის ხელისუფლების გადაწყვეტილება. მაგალითი არ მოვიტანე და დავამთავრებ, კაი? თუ შეიძლება. მაგალითად, თუ ეს ზღვარი არ დავიცავით, ამით ზღვარი ახლავე წამებში, მაშინ ბოდიში გიხდით. მაგალითად, ხვალ რომ რომელიღაც პოლიტიკოსს მიხართ ნებისმიერ რომელიც პარლამენტში არ არის. არ ვიცი, არ ვიცი. რაღაც გიგაბოკერია დაუშვათ. დიახ. ნაცმოძრაობის ერთ-ერთი განშტოების პოლიტიკოსი, ხო? გიგაბოკერიამ რომ გადაწყვიტოს და გაფორმდეს რომელიმე მათ ტელევიზიაში, ეგრეთ წოდებულში, რა თქმა უნდა, ჟურნალისტად და მოვიდეს ჩემთან როგორც ჟურნალისტი. ამ დროს გარეთ დგას და ითხოვს ხარიბაშვილის გადადგომას, ამორალური მოტივები და ასე შემდეგ. მე მას ვალდებული ვარ ინტერვიუ მივცე და რა განსხვავება არის იმ ჟურნალისტსა და გიგაბოკერია შორის, რომელიც თან პოლიტიკურ მოთხოვნებს აყენებს და თან მიკროფონით ხელში კითხვას მისვლას. თუ მეთქი ამ განსხვავებას შევწვლით დღესვე. მე ვიცი ერთი რამ, რომ ხელისუფლების დავარწმუნებ ჩვენს გუნდს. მე ვიცი ერთი რამ, მე მინახავს ამ ქვეყანაში ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ხელისუფლება, რომელსაც არ ქონდა ესეთი პოზიცია, რომ არ ეთანამშრომლა და არ მიეცა კომენტარები იმ მედია საშუალებით, რომელიც მისთვის იყო საზღარი, ასეთი სიტუაცია იყო ნათქვამი გამოყენებული მაესტროს მისამართით საზღარი და მიუღებელი. არ მოუგია იმ ხელისუფლებას ასეთი გამოყენებული. არ იყო მომგებიანი არც ერთი ხელისუფლება. ვერ გაგიტარებთ ბოდიში ამ შედარებას და რატო? რატო ვერ გაგიტარებთ? ეს იქნებოდა რელევანტური თუ მაშინ მიუხედავად იმ, ნუ აი ხა თუ ამ ორ ხელისუფლებას შევადარებთ, მეორე ცუდ მდგომარეობას ჩავარდებით, ამას იმედია არ ადარებთ. მაგრამ თუ მაშინ თან ტელევიზია გამოვიდოდა ორგანიზატორად პოლიტიკური აქტივობის, პრეზიდენტის თუ პრემიერის გადადგომის მოთხოვნის ავტორად, დადგამდა პოლიტიკურ პერფორმანსებს, ტელევიზია თავისი ჟურნალისტებით და ჟურნალისტების უმრავლესობით, მაშინ შეიძლება ლეგიტიმური იმ ფონზეც კი ლეგიტიმური ყოფილიყო, რომ მას არ მიეცა იმ ჟურნალისტის ინტერვიუ. მაგრამ დღეს თქვენ თუ მეტყვით, რა განსხვავება ხვალ რომ გიგაბოკერიამ ჟურნალისტობაც მოინდომოს და ჩემთან მაგალითად როგორც პოლიტიკოსთან მოვიდეს როგორც ჟურნალისტი და თან პოლიტიკური მოთხოვნებით ძალაში დატოვოს და პოლიტიკური ის აქტივობა, ის ამორალური აქტივობა, რასაც ეწევა თქვა ის თუ სხვა პოლიტიკოსები მასთან ერთად, რა განსხვავებაა მასა და სხვა ჟურნალისტ შორის, რომელიც ამავდროულად პოლიტიკურ აქტივობაში, ანუ ორი ადამიანი ხავს, ნახეთ შევადაროთ ერთმანეთს, იმავდროულად პოლიტიკური აქტორი და ჟურნალისტი, გიგაბოკერია ჟურნალისტი, ამავდროულად ის პოლიტიკური აქტორი. რა განსხვავება ამ შემთხვევაში მათ შორის? თუ მეტყვით, მე გადავთქვამ ჩემ ამ პოზიციას. ბატონო მამკა, ძალიან ცოტად როგორ შეიძლება მე გავიგე თქვენი პასუხი. მე გითხარი ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, ჩემი არგუმენტიც მოისმინეთ ამასთან დაკავშირებით, წარსულში გამოცდილებიდან გამომდინარე. ეს ყველაფერი შედარებად მომდინარე ხომ? თქვენ უფლება, ეს ყველაფერი გამოიწვია, ანუ ჩვენი ეს დისკუსიაც მათ შორის 5 ივლისის მოვლენებმა, რომელიც საერთაშორისო პარტნიორობის მხრიდან მთელი ამ კვირის განმავლობაში არაერთი განცხადება მოისმინეთ, მათ შორის 5 ივლისზე ჩორის სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით. ჯერ 5 ივლისზე უნდა ვისაუბროთ, შემდეგ სასამართლო რეფორმაზე გავიგეთ. ამ განცხადებებში იყო წუხილი გამოთქმული მასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლებამ არ, ესე ვთქვათ, ვერ დაიცვა იმ დღეს სათანადოდ მედია საშუალებები და 53 ჟურნალისტი, ოპერატორი იყო ნაცელი. 12 დღე გავიდა იმ მოვლენებიდან. რა დასკვნას აკეთებთ 5 ივლისთან დაკავშირებით, ბატონო მამუკა? ჩვენ ხოლმე პარლამენტში გვექნება ძალიან საინტერესო მოსმენა. შინაგან საქმეთა მინისტრის. წინასწარ ველოდები ასევე ძალიან ცუდა მორალურ პროვოკაციებს, იმიტომ რომ იმ ხალხს, ვინც ამას აპროტესტებს, ხალხ თქვენ რო გააპროტესტოთ, დაუშვათ, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ გულწრფელად წუხს ამ მოვლენის გამო. ასევე უწუხარ, აი ძალიან გულწრფელად და არავის არ გაუკეთებია კომენტარი და პირველივე წუთებში მე ამ კომენტარებს ვაკეთებდი, განცხადებას გავრცელებ და ასე, მაგრამ ამას არა აქვს მნიშვნელობა. ვინ ეხა როგორ შეწუხდა, ამ წუხილი გვიანია, თუ იქ რაც გევალება, ის არ გააკეთა, ამაში მოგხვდით. და არა თუ არ უნდა გააკეთოს ვინმე და შეშფოთებული ვართ ამით, ეს შეიძლება ძალიან ტრაფარეტული სიტყვებიც კი გახდეს, არამედ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ თია იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში ვერცერთმა ვერც ბნელმა ძალამ თუ ვერცერთმა მოძალადემ ვერავინ ვერ გაიფიქროს არა თუ იმოქმედოს, რომ ჟურნალისტზე ხელი აწიოს, ასე რომ ვთქვათ, ესეთი ჟარგონით თუ ტერმინით, ჟურნალისტზე იძალადოს, არ უნდა მოიფიქროს არა თუ ფიზიკურად, არამედ ფსიქოლოგიურადაც კი ეს ვერ უნდა გა, არანაირი ფორმით ეს არ უნდა იყოს და არა თუ დასაშვები, არამედ პრეცედენტებიც კი ამის აღარ უნდა ქონდეს და აი ამ ძალიან ცუდმა მაგალითმა ჩვენ ამ პრევენციის გატარების
ვალდებულება გუნდა გაგვიას მაგოს. ეს ჩემი პოზიცია. რატო მოხდა მაშინ? ჩვენ საქმე გვაქვს, რატო მოხდა? რატო მოხდა? ჩვენ ალბათ მოდისმენიათ ესეთი მოსაზრებაც, რომ ვერ კი არა, არ დაიცვა გამიზნულად ხელისუფლებამ. რომელ ადამიანს თქვენ მიგაჩნიათ, რომ პოლიციამ შეგნებულად დაუშვა ის შეგნებულად, ეხლა ვინც მისმენს, რამდენ ადამიანს მიაჩნია, რომ პოლიციამ შეგნებულად დაუშვა, რომ 6 ჟურნალისტი ძალიან ძიმედ დაზიანებულიყო, 15 თუ მეტი დაზიანებულიყო, რაღაც ზედაპირულ რაღაცნაირობა აქვს და საერთო ჯამში 54-მდე ჟურნალისტი ხელი შეშლილია. ადგილზემყოფები გმირები იყვნენ, 3200 კაცი გამოიყვანეს ქუჩაში, მაგრამ ესეც არ აღმოჩნდა საკმარისი. ისევე როგორც, აი დროულად თუ არადროულად, მან შეიძლება ერთადერთი კითხვა მეც მქონდეს, ხვალ ვახტანგ გომელაურს ამ კითხვას ჩემთვის მანდ არის ერთადერთი კითხვა, ძალიან გულწრფელად გეტყვით ახლა. ერთ დანარჩენი ყველაფერი იმ წუთში რომ ვერავინ ვერ წარმოვიდგენდა ამ ყველაფერს 11 საათზე, 11 ნახევარზე, 12 ნახევარზე ვიღაცა გიჟები კი არა, რა ვიცი, ამორალური ასევე ამორალური მოძალადეები ჟურნალისტებს ცემას დაუწყებდნენ, ასევე ვერ წარმოვიდგენდა ვერც თვითონი ჟურნალისტი, ვინც იქ მასაში იყო შესული და ვერც პოლიციელი. მთელი პოლიცია, მთელი ქალაქი და თბილისი, მთელი თბილისი, კი ბატონო, მაგაზე ვლაპარაკობ, მთელი თბილისის და მთელი ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა უწყება, ვისაც ეს ევალებოდა, ემზადებოდა 5 საათისთვის ძალიან რთული მომენტისთვის. და ეს რთული მომენტი რამდენჯერმე ჩვენ გაფრთხილების სახით გახმოვანებული ქონდა, რომ არიშლის ერთი ბნელი მხარე. ჩემთვის ეს არის ერთი მედლის ორი ბნელი მხარე. ერთი ბნელი მხარე არიშლის თავისას, რომ უნდა გადაეღობოს, უნდა რა ვიცი, ცემოს თუ რამიზნებიც ქონდათ, აღარ აქვს მნიშვნელობა, და მეორე ბნელი მხარე არიშლის იმას, რომ მაინც და მაინც ჩემი უფლების რეალიზაციას თუნდაც დამხობილა მთელი ქვეყანა, ესეც რომ მოყვეს, მე ამას არ მოვიშვი და მაინც და მაინც რუსთავაზე უნდა ჩავიარო და რაც არ უნდა საკრალური იყოს ქართველი ქალისათვის თუ კაცისათვის ეს რუსთაველის გამზირი, მე აი ამ პრაიდის ეგრეთ წოდებული მარშით უნდა ჩავიარო მაინც და მაინც ამ დროს, მაინც და მაინც რუსთაველზე. ეს არის ორი ბნელი მხარე, რომელიც ასაზრდოებს ერთმანეთს და პრობლემას უქმნის ამ ქვეყნის განვითარებას. ერთი ბნელი მხარე, რომელიც ჟურნალისტს ცემს. ჟურნალისტს არათუ იმას ვიზეც ასეთი ცუდი წარმოდგენა აქვს მას, მაგრამ ერთია, ორივე მხარეს ჩვენ უნდა გავაფართოთ სახელმწიფოს მოქმედების არეალი. პირველი, რომ მომავალში ძალადობა უფრო იმდენად კაცრად დაისაჯოს და იმდენად პრევენცირებული იქნას, რომ ვერავინ გაბედოს, ჟურნალისტი აღარ მაქვს საუბარი, რომელსაც ომშიც კი ერიდებიან. და მეორე მხარეს ადამიანების უფლება იქნას იმგვარად დაცული, რომელი ორიენტაციის თუ რომელი წარმოდგენის თუ ბოდიში, რომელი განსხვავებული, რომელი უმცირესობის, თუნდაც ორკაციანი თუ ერთკაციანი უმცირესობის წარმოდგენელი არ უნდა იყოს, არ უნდა იყოს, ჩვენ იმდენად უნდა გავაძლიეროთ უფლებების დაცვის კონტექსტი, რომ ვერავინ მოიფიქროს, თუნდაც ასეთი მარში ჩატარებაც კი თავადვე მიიჩნიო, რომ ზედმეტია იმდენად კარგად არის. მე მაინტერესებს რა კითხვა გექნებათ ხვალ თქვენ თქვით, რომ რეაგირებასთან დაკავშირებით, რეაგირების დაგვიანებასთან დაკავშირებით გაქვთ კითხვა? მე მაქვს კითხვა ერთადერთი. 11 საათზე. შემდეგ სასამართლოს უნდა მოვასწროთ. მე კითხვა არა მაქვს 11 საათზე, რატომ ვერ გაითვალისწინებდი და მე კითხვა არა მაქვს მაინც და მაინც იმაზე, რომ რატომ ვერ აღკვეთეთ? ბოდიში ვამთავრებ. ბოდიში ვამთავრებ. ძალიან რთულია. ძალიან რთულია. ახლა ვეკითხები. ასეთი რისკები, ასეთი ქაოტური სიტუაციის მოწესრიგება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომელსაც ჩვენზე 100-ჯერ განვითარებული სისტემები აქვს ზოგადად, საათივით აწყობილი მექანიზმები აქვს, მათ შორის პოლიციური სისტემა, ხო? თვეები დაჭირდა ერთ-ერთ შემთხვევაში ასეთი ქაოტური სიტუაციის დარეგულირებას თავისი ბევრი გარდაცვლილით. საფრანგეთს და მსგავს ქვეყნებს დაჭირდათ, წარმოიდგინეთ, რამდენი გვინდა ჩვენ კიდევ, რამდენი რეფორმა გვჭირდება, რომ მათი სისტემების დონემდე მივიდეთ და ვითარდებით, რა თქმა უნდა, და ჩვენი მიზანი ეს არის, რომ ევროპული სისტემების დონემდე მივიდეთ. ამერიკული ეს სამაგალითო სისტემებია, ხო, ჩვენთვის? და მათ ვერ შეძლეს ლოკალიზება ხანდახან კვირების და თვეების განმავლობაში. ჩვენ ქართულ სამართალდამცავებს ვთხოვთ, რომ 2 საათ ნახევარ და 3 საათი რატომ მოუნდი ლოკალიზებას, რატო ვერ აკვეთე 2 წუთში ეს ყველაფერი? ესე ცოტა სპეკულაციური ნათქვამი ხომ არ არის კრიტიკოსების მხრიდან, მაგრამ მე მაინც ფრაზადა ვამთავრებ, მე მაინც ხვალ შინაგან საქმეთა მინისტრს, როგორც პარლამენტის წევრს, როგორც ხალხის არჩეულ ადამიანს, მექნება კითხვა, რატომ ვერ მოხდა პირველი გასაგები, აბსოლუტოდ რატომ ვერ მოხდა მოკლე პერიოდში, მიუხედავად ამ ყველას, მოკლე პერიოდში იმდენი პოლიციელის მობილიზება ყველა ლოკაციაზე, თუნდაც 20 იყო ის, რომ ჟურნალისტები რაც შეიძლება ნაკლები დაზიანებულიყვნენ. სასამართლო დღეს კელი დეგნარმა, ამერიკის ელჩმა, ასეთი რამე განაცხადა, რომ
ქართული ოცნების ლიდერებმა ნათელი უნდა მოხფინონ მათ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ცალკეული ჩინოსნების არაკეთილსინდისიერი ქმედებების გამო მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის სტრუქტურებს უმაღლეს დონეზე მიეწოდებდა დამახინჯებულ ინფორმაციას სასამართლოს ეხება. Ჩვენ მივიღეთ მინიშნება, რომ ეს განცხადება ეხებოდა ჩინოსანს, რომელიც არ არის ქართველი. დიახ, პირველი ეს არის. ამერიკის ელჩს გულისხმობდით? ნახეთ. ამერიკის ელჩს, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში საერთაშორისო საზოგადოებას აწვდა ინფორმაციას, რომ 31 ოქტომბრის არჩევნები არ შეიძლება ჩაითვალოს არალეგიტიმურად და იღებდა ყველა იმ პროცესში მონაწილეობას, რომელიც ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ქვეყანაში. ეს არის ქალბატონ კილდეგნანის მთავარი დამსახურება, მას ძალიან ობიექტურად ბევრი საკითხი შეუფასებია. და მას ძალიან ობიექტურად ამ ქვეყნის გვერდით დგომის ეგიდით ბევრი კარგი საქმე გაუკეთებია, მათ შორის ფასილიტაცია, მათ შორის უამრავი დახმარება იქნება თუ პროექტი ხორციელდება ამ ქვეყანაში, მათ შორის ფინანსური მხარდაჭერით და შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების და ჩვენ ამასთან დაკავშირებით მადლობის მეტი არაფერი გვეთქვის. ამავე დროს ამაგაზე გპასუხობთ, ხა ჩვენ ვერ დავემსგავსებით ჩვენს ოპონენტებს, რომლებიც როცა არ მოწონდათ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადება პირდაპირ და პერსონალურ შეურაცხყოფას აყენებდნენ მას. პერსონალურ შეურაცხყოფას აყენებდნენ მას. მე შემიძლია პუნქტებად ჩამოგვითვალოთ. პირველი, დაგეთანხმოთ იმაზე, რომ ქართველ ჩინოსანს ეს არ ეხებოდა. მეორე, დიახ, ნამდვილად ეს ეხებოდა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის თუ ქვეყნების წარმომადგენლების კონკრეტულ ჩინოსნებს. ასევე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ როდესაც გამოვიდა თანამედროვე სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე დიდი თანამდებობის პირი, ასე ვთქვათ, თავისუფალი სამყაროს ლიდერი, ქვეყნის წარმომადგენლობით, უმაღლეს წარმომადგენლობით უფლებამოსილების მქონე ადამიანი, ჩვენ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ მან, მისი ინფორმაცია იყო აბსოლუტური სიზუსტის, თუ იქ რაღაცა ამ ინფორმაციის მცარობასთან ჰქონდა საქმე. არა, ესე იგი, ნუ დავასკვნით, ახლა ვეკითხვით. ძალიან მნიშვნელოვან რამეს ვამბობ ჩემი აზრით. ასეთმა ადამიანმა გაახმოვანა ინფორმაცია, რომელიც წარმოიდგინეთ რა პარაც, ეს ხო ხშირად არ ხდება. ეს ხო საქართველოსთან მიმართებაში, ეს ხო გამონაკლისი იყო, როდესაც არასწორი ინფორმაცია გაახმოვანდა ასეთი რანგის დიპლომატის მხრიდან, ხო? ამისი საფუძველი არ შეიძლება და ყოფილიყო აქ, ჩვენ ვერ ვიტყოდით, რომ რაც მოძრაობა თავის ლობისტებით, ვერ ჩვენი ლობისტები, ვერ ჩვენ, ვერ ჩვენი ოპონენტები და მისი ლობისტები, ამას ასეთ რამეს კარგი ეს თუ ცუდი ვერ უზრუნველყოფთით. აქ უნდა ყოფილიყო კონკრეტული ჩინოსანი, ვინმე ჩარეული, რომლის სანდოობა არის ძალიან მაღალი. მე არ ვამბობ, რომ ეს არის კონკრეტული ადამიანი, ვიზეს მაინც და მაინც თქვენ ახლა მინიშნებას აკეთებთ, მაგრამ თავად ამ განცხადების ჩვენი პასუხის ადრესატი და ხოთაშურის ამ პასუხთან დაკავშირებით მინდა ვურჩიო და ვთხოვო ნებისმიერ ადამიანს, ვინც გააკრიტიკებს ამ განცხადებას, ერთი ფრაზა მაინც ჩვენს მიერ, ჩვენი ლიდერების მიერ და თანაგუნდელების მიერ გაკეთებულ განცხადებაში ერთი ფრაზა, რომელი არის არასწორი. ერთი ფრაზა მიუთითონ და შემდეგ გააკრიტიკონ ეს განცხადება. და როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ მათ ჩვენმა პარტნიორებმა, რა თქმა უნდა, ჩვენზე არანაკლები კი არა გაცილებით კარგად იციან კონკრეტულად სხვადასხვა შემთხვევებში, რომელი ადამიანის და რომელი ჩინოსანის ინფორმაციაზე დაყრდნობით კეთდება ასეთი განცხადებები, ალბათ პასუხით მას მოეთხოვა, ეს ჩვენი საქმე არ არის. ეს მათი საქმეა. ვის ინტერესში შეიძლება და ყოფილიყო? მე არ დავა კონკრეტულად. არა, ქართულ ჩინოსანში არასწორი ინფორმაცია მიეწოდებინა სახელმწიფო დეპარტამენტისთვის. ნახეთ. ვის ინტერესში შეიძლება და ყოფილიყო? მაგრამ ვერსიებს ნუ გავყვებით. ვერსიებს ნუ გავყვებით. ჩვენ მაღალი პასუხისმგებლობა გიგებით ამ საკითხს. ქალბატონ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ მოდიში ერთ ფრაზად და გავაგზავნოთ. ჩვენ ხას უსვამ ამას და მეორე თემტო ვიმეორებ. არ დავემსგავსებით იმ ხალხს, რომელიც მათ შორის ქალბატონ კელის პერსონალურ შეურაცხყოფას აყენებდნენ, როცა არ მოწონდათ მისი რაღაც მოქმედება. არაკეთილსინდისიერი შეურაცხყოფა აქვს. არა, ვისი? რა შეურაცხყოფა არის, არ არის მეორე საკითხია, მაგრამ როდესაც ერთხარ ეს არის სიმართლე და შენ ამ რანგის, ამ რანგ, აი ამ მაღალი, ასე ვთქვათ, თავისუფალი სამყაროს ლიდერის, ქვეყნის წარმომადგენლისგან ასეთ ინფორმაციას ისმენ, შენ უნდა დაიცვა შენი სიმართლე. ეს აპრიორში იმას ხო აღნიშნავს? ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა, მეგობრობა და აღიარება ჩვენს მიერ ჩვენი დასავლური კურსის, რომ აქ ჩვენ მართალი იქნება თუ არ იქნება მართალი რაღაც კონკრეტული ფრაზა თუ ინფორმაცია, ყველაფერს დავეთანხმოთ.
ამას არ ნიშნავს. ბატონო, აქამდე რა დაიცავით? აი, ხო ხო ამბობთ სიმართლე თქვენ ხარეს, არის, არა, ეს წამი ამერიკის ისჩი მთელი ერთი თვის განმავლობაში ამბობდა, რომ 19 აპრილის შეთანხმების საფუძველზე მოსამართლეთა დანიშნები შეჩერდება, უნდა შეჩერდეს. გავიგეთ თქვენი წერილიდან, ჩვენ დეტალურად მოვისმინეთ თქვენი არგუმენტები რა არის. არა, რატო არა უხსენით მეთქი მთელი ერთი თვის განმავლობაში კენდიდენას? ელი დეგნას ეს საუბრეს, ესე დეტალურად დაუხსენით? მათ შორის მასას და სხვაც. არა, არა, მხოლოდ ქალბატონ კერის ახლა. მაინდა მას ნუ გადავიტანთ ერთ ადამიანს აქცენტს და რაღაცა მართლა ისე გამოვა, რომ თქვენი მინიშნება მართალია მაინც და მაინც. მე სპეციალურად ვაკეთებ ამას. რამეს კი არ გაურბიო, სპეციალურად არ ვაკეთებ მინიშნებას. მათ შორის ქალბატონ დეგნათანაც ჩვენ ჰქონდა კომუნიკაცია ირაკლი კობახიძეს და ასე შემდეგ, ჩვენი გუნდის ლიდერებს და ჩვენი გუნდი ჩვენ თანაგუნდელებს და არა მხოლოდ მასთან. ამაში ამ საქმე თან ამავდროულად. მაგრამ, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ზედმიწევნით შესრულებულია ყველა პუნქტი, ზოგიერთი მათგანი წინსრებითაც კი და ამის გამოყენება, წინსრებით შესრულების გამოყენება ხდება არასწორი ინფორმაციის მიწოდებისთვის, ეს რა თქმა უნდა არაკეთილ სინდისიერ ქცევა შეიძლება შეფასდეს და ჩვენ მართლები ვართ. თავარია ჩვენ მართლები ვართ თუ არა და როდესაც მართლები ვართ, ჩვენ ის მართლა უნდა დავიცოთ. არა აქვს მნიშვნელობა ვისთან ვართ მართლები. მით უფრო თუ ჩვენ მეგობართან და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან რომელიმე წარმომადგენელთან რა თქმა უნდა ვართ მართლები, ამ შემთხვევაში ამ სიმართლეს კიდე უფრო იმ იმედით დავიცავთ, რომ ამ ჩვენ სიმართლეს ჩვენ გავიტანთ. ეხლა სიმართლე ვერ გაგვაქვს ჩვენ მაგალითად იმ ქვეყნებთან, რომლებიც სამ ქვეყნის არაკეთილ მოსურნეები არიან, თორმე იმედი რა თქმა უნდა გვაქვს და ესაც იქნება, გარანტიას გაძლევთ, რომ ასეც იქნება, რომ ჩვენ მეგობარ ქვეყანასთან ჩვენი სიმართლე აუცილებლად საბოლოოდ დამტკიცება და დასტურდება. განცხადება გააკეთა, რომ უნდა შეჩერდეს რატომ უნდა შეჩერდეს? დარჩენილი მოსამართლეების შეჩერდება თუ არა, მეორე საკითხია. 19 აპრილის შეთანხმება იყო. ხო, ეს არასწორი ინფორმაცია. ხო და თქვენ ხო ამბობთ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სხვადასხვა გირჩმა დასვა ძალიან ერთ საინტერესო კითხვა ამ მოვლენებთან დაკავშირებით. ღირდა ეს 6 მოსამართლეს გამწესება? არა, ღირდა თუ არ ღირდა? მეორე, მართლები ღირდა თუ მართლები ვართ? თქვენ კითხვა რომ კითხვა რომელი პროგრამაა თქვენს კოლეგებს უპასუხეთ? კითხვა რომელი პროგრამაა? ღირდა თუ არ ღირდა? მე მაწუხებს. თუ მართლები ვართ თუ არა? მე ძალიან მინდა რომ ამ ქვეყნის პროდასავლურ პერსპექტივას ჩვენ საუბრობთ. პროდასავლურ პერსპექტივაზე ჩვენ საუბარი იმის ხარჯზე, რომ მართალი იქნება თუ არ იქნება მართალი, ჩვენ ამაზე კომენტარებს კი არ გავაკეთოთ, ამას არ ვაპირებთ. ჩვენ ვაპირებთ, რომ სადაც მადლობა ასათქმელი, მადლობას ვეტყვი და ბოლომდე მიუხედავთ ასეთი 10 რომ მოხდეს, ამას ჩვენ გავასწორებთ, ამას შევეცდებით ბოლომდე, რომ იქ სიმართლე ნებისმიერ ფორმატში დამტკიცდეს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არც ერთმა ადამიანმა ქვეყანაში არ უნდა იფიქროს, რომ ჩვენ აი ასეთი კამათის დროს ჩვენ კურსთან დაკავშირებით რაიმე კითხვის ნიშანსაც კი დავსვათ, როდესმე ჩვენ ეს კონსტიტუციაში ჩავწერეთ და საქართველო იქნება ყოველთვის, ეს არის უკვე გარანტირებული ვალდებულება ამ ქვეყნის ნებისმიერი ხელისუფლების, არა მხოლოდ ჩვენი, რადგან ეს კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ მისი კურსი უნდა იყოს ევროპა და ევროატლანტიკური სივრცე. სხვა გზა ამ ქვეყანას არ გააჩნია, ეს უნდა დაიმახსოვროს ყველამ და მათ შორის მათ განსაკუთრებით, ვინც ამ ქვეყანაში ქვეყნის შიგნით დეკლარირებენ ვითომ პროდასავლურს და ამ დროს თავისი ყველა ქცევით რუსულ საქმეს აკეთებს, რუსულ საქმეს აკეთებენ, ეს ქვეყანა აუცილებლად გაიმარჯვებს, აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი და ნატოს წევრი და ეს ჩვენ ყველა მოქალაქეზე შესაბამისად აისახება, მხოლოდ თვითმიზანი კი არ არის. ეს არის საქართველოს თითოეული მოქალაქის კეთილდღეობისთვის და ამ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და ეს არის საუკუნოვანი ოცნება. ძალიან დიდი მადლობა საზოგადოების. მამუკა დინარაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის. რეკლამა და რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეები დაგვრუნდები და გავუსვათ. არის ქრონიკა 8-ზე, ცოტა ხნის წინ დასრულდა სპეცოპერაცია ფონჭიალის დასახლებაში, დაკავებული რამდენიმე პირი. მაკაბულაძე ცდილობდა უფრო მეტი ინფორმაციის მოპოვებას და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. მაკა, რა გაარკვია ამ დროისთვის? ეს სპეცოპერაცია ფონჭალის დასახლებაში ეთიმ გურჯის 30 ნომერში დასრულებულია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჩვენ დაგვიდასტურა, რომ ნარკოდანაშაულის გამოვლენის ფაქტზე ჩატარდა სპეცოპერაცია ამ კონკრეტულ საცხოვრებელ სახლში. ჩვენმა გადამღებმა კამერამ გადაიღო ერთი ახალგაზრდა ბიჭის დაკავების კადრები, თუმცა ჩვენი ინფორმაციით ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებულია რამდენიმე პირი. რაც შეეხება ახლა ვითარებას ფონჭალის
ჩვენის დასახლებაში სპეციალური დანიშნულების რაზმის წარმომადგენლებმა დატოვეს ტერიტორია. ახლა არის სიმშვიდე, აქ ცოტა ხნის წინ შეკრებილები იყვნენ აქ მცხოვრები ადამიანები, რომლებმაც ტრადიციულად ჩვენ კითხვებს არ უპასუხეს და თქვეს, რომ არ აქვთ ინფორმაცია არც ნარკოტიკის გაყიდვასთან დაკავშირებით და არ იცნობენ დაკავებულს და მისი ოჯახის წევრებს. რაც შეეხება ოჯახის წევრებს, ისინი აგრესიით გამოირჩეოდნენ. დღეს მედიის მისამართით იყო ფიზიკური დაპირისპირების მცდელობაც და ამ კადრებს ახლა მაყურებელი პირდაპირ ეთერში ნახავს. ვინ დააკავეს? ბოდიში, ვინ დააკავეს? ვინ დააკავეს ქალბატონო? დააკავიდანა იმის შული დააკავე. ავად ყოფი ბიჭი იყო. რა საქმიანობდა ეს ადამიანი? შეიძლება გასატანა. რატომ და? ვერ მოჩარა მე ვარ. აბე რომ მიდიხარ არის. აი და ფოტოგრაფერა, ფოტოგრაფერა. ლემას თანა ფუტა. შეშილდა ნალაკეთა. ვინ არის ეს ადამიანი? ეს არ ვიცი, მე აკაური არა ვარ. ნარკოტიკებზე და ა? რა ხალხი მიდის და იმეც მიდებარ არის. ვინ არის ეს ადამიანი? როგორც უკვე გითხარით, სპეცოპერაცია ფონიჭალაში ეთიმ გურჯის 30 ნომერში დასრულებულია. ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებულია რამდენიმე პირი. მადლობთ მაკა. მაკა აბულაძე საუბრობდა სპეცოპერაციის დეტალებზე. 5 ივლისის შემდეგ 12 დღე გავიდა, რამდენი ადამიანი არის პასუხისგებაში მიცემული და რა ეტაპზეა გამოძიება, ასევე დეტალები, რომელიც აინტერესებს საზოგადოებას, რომელიც კითხვებიც არსებობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრ დარახოლიძე უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ალექსანდრე, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ თარმინდევრობით 5 ივლისიდან. სამართალდამცველების არასაკმარისი რაოდენობა. ეს არის პირველი პრეტენზია, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ 5 ივლისთან დაკავშირებით ისმის. ბევრს მათ შორის პოლიტიკოსებსაც, მათ შორის მედიის იმ ნაწილს, მედიასაც, რომელიც დღეს ეხლა ნაწილი იმყოფება რუსთავაზე და საპროტესტო აქციას მართავს, არ სჯერა, ესე ვთქვათ, იმ განცხადების, რომ ეს აქცია იყო სპონტანური. შინაგან საქმეთა სამინისტრო არ ფლობდა ინფორმაციას დილიდანვე, რომ იქნებოდა გარკვეულწილად ასეთი მობილიზება და შეიძლებოდა ამის თავიდან აცილება. დავიწყოთ, რამდენი ადამიანი გამოიყვანა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და იყო თუ არა დროული რეაგირება? ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ გვეძლევა საშუალება ვისაუბროთ ღიად იმ საკითხებზე, რაზეც საზოგადოებას აქვს კითხვები. ნუ დავიწყოთ 5 ივლისით, დავიწყოთ 1 და 3 ივლისით. მოგეხსენებათ, რომ პრაიდ კვირეული ჯერ კიდევ ივნისის შუა რიცხვებში დაანონსდა. ჩვენ აქტიურ კომუნიკაციაში ვიყავით მის ორგანიზატორებთან, ჩვენ ქონდა მუდმივი შეხვედრები და ასე ვთქვათ, ყველა ღონისძიების გამართვის საკითხებს ეტაპობრივად განვიხილავდით. საზოგადოებამ კარგად ნახა, რომ ჩვენი ერთობლივი თანამშრომლობით და საერთო ჩართულობით 1 და 3 ივლისის ღონისძიება ჩაიარა მშვიდად. პრაიდის მონაწილეებს მიეცათ საშუალება, რომ მაქსიმალურად ჩართული ყოფილიყვნენ ამ ღონისძიებაში და არანაირი, ასე ვთქვათ, დაძაბულობას იმ კუთხით, რომ ვთქვათ, მათ ხელი შეშლოდათ საკუთარი შეკრებისა და გამოხატვის უფლების დაცვის ნაწილში არ ყოფილა. რაც შეეხება 5 ივლისის ღონისძიებას, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გავაკეთეთ ბრიფინგი, სადაც ვუშაობთ მეცაუბრობდი ამ საკითხებზე. წინასწარ ქონდა საუბარი, რომ ეს იქნებოდა რთული დღე, იყო გარკვეული, ასე ვთქვათ, ექსცესები მოსალოდნელი და ორგანიზატორებთან მუდმივად განვიხილავდით ჩვენ სხვადასხვა ვერსიას, რომ ვთქვათ, იმ ფორმით, იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც დაგეგმილი იყო ღონისძიება, იყო სერიოზული რისკების შემცველი. მოგეხსენებათ, რომ ერთია, როცა ხდება, ვთქვათ, კონკრეტული ღონისძიების იქნება ეს აქცია, მანიფესტაცია კონკრეტულ ლოკაციაზე ჩატარება და მეორე მსვლელობა. ამა გარდა ამისა, გასათვალისწინებელი იყო წარსული გამოცდილება და ის განწყობები, რაც ზოგადად ამ მართულებით საზოგადოებაში არსებობდა. ჩვენ ყოველთვის უმარტავდით და ვეუბნებოდით ამ შეხვედრებზე. პირადად მე ვიყავი ერთ-ერთი მონაწილე ამ შეხვედრების და ვეუბნებოდით ორგანიზატორებს, რომ მათ გადაეხედათ ფორმატისთვის, იმისათვის, რომ პოლიციას მიცემოდა შესაძლებლობა მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, წინა ღონისძიებების მსგავსად დაეცვა შეკრება მანიფესტაციის და გამოხატვის თავისუფლება. ხა უშუალოდ 5 ივნისის ღონისძიებას რაც შეეხება, ბევრი სირთულით გამოირჩეოდა ეს ღონისძიება და ორი სიტყვით გეტყვით. პირველი ის, რომ ჩვენ არ ვიცოდით კონკრეტულად როდის, სად და რა რაოდენობის ადამიანები დაიწყებდნენ ღირსების მარშს. ანუ თვალსახად მათი მხრიდან განცხადებული იყო, რომ აუცილებლად მარში უნდა ჩატარებულიყო ცენტრალურ გამზირზე და უნდა ყოფილიყო
მსვლელობის ფორმატის. შესაბამისად ჩვენ ველოდებოდით მათგან კონკრეტული ინფორმაციას თუ სად დაიწყებოდა ეს მარში იმისათვის რომ პოლიციას მოეხდინა მობილიზებული ძალების გადასროლა კონკრეტულ ლოკაციაზე იმისათვის რომ დემონსტრანტებსა და კონდემონსტრანტებს შორის არ ყოფილიყო შეჯახება და ასე ვთქვათ გარკვეული ექსცესები. თუმცა 5 ივლისის ღონისძიებას მიმართებაში ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია გასათვალისწინებელი კონტრდემონსტრანტებმა დილიდანვე და ღამის საათებში დაიწყეს შეკრება სხვადასხვა ლოკაციაზე და დილიდან 11-ის ნახევარი იყო თუ არ ვცდები საერთოდ რო არანაირი კონტრშეკრება არ იგეგმებოდა მოულოდნელად გახდა ეს ჯგუფი აგრესიული. ხო, ბატონ ალექსანდრე, თქვენ თვითონვე ხო თქვით რომ ძალიან რთული ღონისძიება იყო, ძალიან რთული დღე იყო. ანუ ამ რისკს ხედავდა შინაგან საქმეთა სამინისტრო. ამიტომ ჩდება კითხვა, ეხა პირდაპირ ერთ შეხვედრას ვაკვირდებოდით მოვლენებს. რაოდენობა რომელიც იყო რუსთაველის გამზირზე. კარგი, დილით თქვენ ამბობთ რომ არ ელოდით ასეთ რაოდენობას. აქტიობა არ იყო დაგეგმილი. შემდეგ უკვე მთელი დღის განმავლობაში, როდესაც ეს აქციის მონაწილეები ჯერ ერთ ლოკაციაზე გადავიდნენ ჩიტაგის ქუჩაზე, შემდეგ პეროვსკაიაზე გადავიდნენ, ანუ მოძრაობდნენ მთელი ქალაქის მასშტაბით და არ ჩერდებოდნენ საკუთრების უფლება შელახეს. აი აქ რა ხდება. კარგი მარტავ და აგიხსნით ნამდვილად. როდესაც წინა დღეს დაიგეგმა ღონისძიება, რა თქმა უნდა, შედგა შესაბამისი გეგმა და ამ გეგმის ძირითადი არსი იყო ის, რომ მას შემდეგ, რაც დაიწყებოდა პრაიდის ღონისძიება, ის კონცენტრირებული ძალები, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ დღისათვის ყავდა მობილიზებული, უნდა ყოფილიყო გადასროლილი კონკრეტულ ლოკაციაზე, საიდანაც დაიწყებოდა ღირსების მარში, პრაიდი. შესაბამისად ჩვენ რუსთაველის გამზირზე სადაც კონდემონსტრანტები იყვნენ შეკრებილი ყავდა ის რაოდენობის საპოლიციო ძალები გამოყვანილი რაც მსგავსი ტიპის აქციების მართვისთვის ხდება ხოლმე მობილიზება თუმცა ეს ჯგუფი მოულოდნელად გახდა აგრესიული დაიწყეს კარვების დაშლა და ჟურნალისტებზე თავდასხმები ანუ ამ ასე ვთქვათ ამ განვითარებას ნამდვილად არავინ არ ელოდა წასულ გამოცდილებასაც თუ გადავხედავთ ჟურნალისტებზე თავდასხმები ჩვენი ქვეყნის პრაქტიკაში ძალიან მცირეა და სტატისტიკასაც თუ გადავხედავთ რამდენიმე ერთეული შემთხვევა ყოფილა წელიწადში ამ ბოლო დროს დავამუშავეთ მონაცემები 2016-22 წლის განმავლობაში 42 შემთხვევაში მოხდა ჯამში ჟურნალისტისთვის საქმიანობაში ხელშეშლა რაც მუხლია სპეციალურ სისხლის სამართლის კოდექსის ანუ ეს ციფრი ადასტურებს იმას რომ განწყობები და მოლოდინები იმისა რომ მასიურად ჟურნალისტებზე ექნებოდა თავდასხმები ამას არავინ არ ელოდა ნამდვილად და მას შემდეგ რაც დაიწყო ჟურნალისტებზე თავდასხმები ბუნებრივია მოხდა გადაწყობა იმ გეგმის რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს წინასწარ ჰქონდა შემუშავებული და ხდებოდა დარეზერვებული ჯგუფებიდან კონკრეტული მასის გამოყოფა, გადაადგილება იმისათვის, რომ ეს ძალადობა აღგვეკვეთა. რა თქმა უნდა, ეს არ იყო სწრაფი და ეფექტური, ვერ იქნებოდა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ პროაქტიულად გიწოდა რეაგირება მომხდარ ფაქტებზე და თელი ქალაქის მასშტაბით უამრავ ლოკაციას დაახლოებით 20 ლოკაციაზე გადავისროლეთ ჩვენ ჯამში ის რაოდენობა მოსამსახურების რაც იმ დღეს ყავდა გამოყარა 5-6 ივლისის მე ამერიკის ელჩმა თქვა ასეთი რამ რომ აშშ-ს ბევრ აშშ-ს ბევრს მუშაობს საქართველოს სამართალდამცავი სისტემის შესაძლებლობების გაძლიერების კუთხით სამწუხაროა რომ მიღებული ცოდნა და აღჭურვილობა არ იქნა გამოყენებული როდესაც ცხადი გახდა რომ გარკვეული პირები მიმართავდნენ ძალადობას რა ცოდნა აქვს ჩვენ სამართალდამცავ სტრუქტურებს მიღებული პარტნიორებისგან და მართლაც რატო არ იყო მაშინ ეს გამოყენებული როგორც ამაზე ელჩი საუბრობს მე სწორედ ამიტომ დავიწყე პირველი და 3 ივლისის ღონისძიებით და ძალიან ბევრი ღონისძიება გვაქვს ჩვენ ანახი როდესაც პოლიციამ მაღალი პროფესიონალიზმით ჩაატარა სხვადასხვა ტიპის აქტივობები და ყოველგვარი ესე ვთქვათ მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი მოლოდინები იყო ვთქვათ სხვადასხვა ესე ვთქვათ მოწინააღმდეგე ჯგუფის მხრიდან თავდასხმების ჩვენ ინგვარად დავასრულეთ ეს ოპერაცია რომ არანაირი დაზიანება და შავებას ადგილი არ ქონია ჩვენი პოლიციელები არიან მაღალი პროფესიონალიზმის აღჭურვილები, მათ აქვს სათანადო ცუდა და გამოცდილება, რომ მსგავს სიტუაციებში მოქმედონ, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ 5 ივლისის ღონისძიება იყო სპონტანური, დაუგეგმავი და ჩვენ მოგვიწია პროაქტიულად კონკრეტულ შემთხვევებზე რეაგირება, რაც ბუნებრივია განსხვავდება, როდესაც წინასწარ სტრატეგიულად გათვლილი გაქვთ თუ როგორ უნდა მოხდეს კონკრეტულ შემთხვევაზე რეაგირება, სად უნდა მოხდეს კონკრეტული ძალების მობილიზება და შესაბამისი საქმიანობის განხორციელება. იმავე დღეს საზოგადოებაში აქტიურად დაიწყო განხილვა ინტერნეტ მაუწყებლობა Alt Infos მის ეგრეთ წოდებული წამყვანების განცხადებების, რომლებიც
არათუ გმობდნენ მომხდარს პირიქით, საკმაოდ აგრესიულ განცხადებებს გააკეთებდნენ და ძალადობას აანონსებდნენ, თუმცა თქვენი უწყება ამ ადამიანები დაინტერესდა მხოლოდ გუშინანო 10 დღის ინტერვალით შემდეგ, მათ შორის ფალავანდიშვილიდან. რატომ მოხდა ასეთი დაგვიანებით? ამას სხვათა შორის წინ უძღოდა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების განცხადებები და რატომ არ გვაქვს საფუძველი ვიფიქროთ, რომ სწორედ მათი გამოხმაურებების შემდეგ მოხდა რეაგირება სამართალდამცავი უწყებების მხრიდან? მე მინდა რომ საზოგადოებას სწორი ინფორმაცია ჰქონდეს სამმართველოებს. ჩვენ არ დაგვიწყია 10 დღის შემდეგ ამ საკითხზე რეაგირება. პირველი გამოძიება, რომელიც ამ ტიპის საქმეზე დაიწყო, ეს იყო თუ არ ვცდები 29 ივნის, როდესაც სოციალურ ქსელში გავრცელდა ერთ-ერთი პირის მოწოდება, რომ პრაიდის მონაწილეების მიმართ გამოყენებული იქნებოდა ქვები, ეგრეთ წოდებული რაგატკები და ასე შემდეგ. ჩვენ იმ დღესვე დაიწყეთ გამოძიება და მათ შორის ალტიფოს ხალხი იყო დაკითხვაზე მისული გამოძიების ფარგლებში. გუშინ ჩავატარეთ უკვე ჩხრეკა ამოღება, სადაც თუ არ ვცდები 17 პირის საცხოვრებელ სახლში და მათ საოფისე ფარში ჩატარდა ჩხრეკები და არაერთი მშობელი. უამრავი ნივთი იქნა ამოღებული, თუნდაც სხვადასხვა ტიპის კომპიუტერები, მეხსიერების ბარათები, მათ შორის რაციები, ცეცხლსასროლი იარაღი, ან რეგისტრირებული ცეცხლსასროლი იარაღი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ერთია, როცა კონკრეტული ერთი ძალადობის ფაქტი ძიებს უწყება, სადაც გადაღებულია და ჩანს კონკრეტული მოძალადე ძალადობის ფაქტი და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით გამოძიება შედარებით მარტივია, მაგრამ რა თქმა უნდა თავის სტანდარტს მოითხოვს, მაგრამ ორგანიზება ეს ცოტა რთული საკითხი არის, ბუნებრივია უფრო მაღალი სტანდარტის მტკიცებულებია საჭირო, საჟელის მეტია და შესაბამისად სამინისტროს მართებს რომ უფრო მეტი მტკიცებულებები მოიპოვოს იმისათვის რომ კონკრეტული პირის პასუხისმგებლობა. ანუ გამოძიება ამ მიმართულებით უფრო აქტიური იქნება. აქტიურად და დაველოდოთ კონკრეტულ შედეგებს. კარგი, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ლექსოლაშქარავას გარდაცვალების საკითხზე. პირველ რიგში ექსპერტიზაზე გადაყვანის პროცესი. რატომ მოხდა ასეთ უხეში ფორმებით ის რაც მოხდა, რაც ჩვენ ვიხილეთ? უნდა აღინიშნოს, რომ ექსპერტიზა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მტკიცებულება. ექსპერტის შედეგები არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მტკიცებულება მსგავსი ტიპის დანაშაულის პროცესის ტიპის ქმედების გარშემო სიმართლის დასადგენად და ობიექტური ჭეშმარიტების დასადგენად. თუ არ ჩატარდა ექსპერტიზა, გამორიცხულია, რომ საზოგადოებას ჰქონდეს სრული სურათი კონკრეტულად რა მოხდა, რამ გამოიწვია ამა თუ იმ პირის გარდაცვალება და ჩვენ ეს წარსულ საქმეებში ძალიან კარგად ვნახეთ, რომ ექსპერტიზის შედეგების გარეშე შეუძლებელი იქნებოდა კონკრეტულ საქმეებს გააჩნიათ ადგილი. მე ერთ საკითხსაც გავამახვილოთ თქვენი საბავშვო პროგრამას. კანონში პირდაპირ ცალსახად წერია, რომ გამოძიების დადგენილება, რომელიც ამ საქმეზე გამოცემული იყო ექსპერტიზის დანიშნვის შესახებ, სავალდებულოა ყველასთვის შესასრულებლად. შესაბამისად, გარდა ამისა, სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოც მიიჩნევს, რომ ობიექტური და დროული გამოძიების ჩატარებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ექსპერტიზის ჩატარება. და ამ შემთხვევაში, თუნდაც ოჯახის წევრების გარკვეული მოსაზრებები შეიძლება რაღაც დონეზე თქვა, სხვა უფრო ნაკლები ინტერესის მქონე იყოს, უბრალოდ უფრო მეტი ინტერესი მიენიჭოს გამოძიების და ობიექტური ჭეშმარიტების დადგენას, ვიდრე თქვა იმას, რომ კონკრეტულ შემთხვევაში. ხო, მაგრამ დამეთახმეთ, რომ ძალიან ძიმე სანახავი იყო ის კადრები, რაც ჩვენ ვნახეთ. ძალიან რთული იყო ოჯახის წევრებისთვის პირველ რიგში იმის გადატანა, რაც გადაიტანეს. ეს ყველაფერი, რაც მოხდა, ეს არის აბსოლუტურად კანონის ფარგლებში, როგორც ჩვენი კანონდობით, ასევე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად არის არაერთი გადაწყვეტილება სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს, სადაც გავს შემთხვევაში სახელმწიფოს მოქმედება გამართლებულად იქნა მიჩნეული. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოქმედებდით კანონის სრული დაცვით. რომ არა ექსპერტიზა, ჩვენ დღეს არ გვექნებოდა ის სურათი, რაც გვაქვს და შესაძლოა რომ საერთოდ გამოძიების შედეგებიც კი დამდგარიყო. რა სურათი გვაქვს? აი ამ სურათთან დაკავშირებითაც არსებობს კითხვები, მაგალითად ვიდეო მასალა, რომელიც წარადგინა შინაგან საქმეთა სამინისტროს, აჩენს ესეთ კითხვებს, რომ ეს მხოლოდ ზუსტად იმ დღის გადაღებული ვიდეო მასალაა, იმიტომ რომ აქვს ესეთი მოსაზრება ოჯახის წევრებს მათ შორის, რომ სხვადასხვა მაისური აცვია და სხვადასხვა დღეს გადაღებული ვიდეო მასალა. რითი ამტკიცებთ, რომ ეს არის ერთი დღის ვიდეო მასალა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმოგვიდგინა? კიდევ ერთხელ მინდა, რომ საზოგადოებას ჰქონდეს სრული წარმოდგენა. ჩვენ დღეს, როცა ვიძიებთ სხვადასხვა ტიპის დანაშაულს და მათ შორის ამ დანაშაულს, ერთ-ერთი უნიშნავი მტკიცებულება გარე სათვალთვალო კამერების ჩანაწერები. აი თითქმის თუ ჩავხედავთ სხვადასხვა საქმეების, აი აბსოლუტურ უმრავლესობაში ფიგურირებს მსგავსი ტიპის ჩანაწერები. ჩვენ ეს კამერები ამოვიღეთ სხვადასხვა კერძო მესაკუთრის ფლობელობიდან, ასევე 112-ის ესე თქვა სარგებლობაში არსებული კამერებიდან, მერიის და ასე შემდეგ. ეს არის ღია სათვალთვალო კამერები, სადაც თითოეული ჩვენ თაგანი, როცა გადავადგილდებით ქალაქში, ხდება ჩვენი აღბეჭდა და როცა ხდება დანაშაული, ბუნებრივია სამართალდამცავი უწყება ვალდებულია მოახდინოს აი ამ ჩანაწერების ფიქსაცია, გადაღება, დათვალიერება და მტკიცებულებად საქმეზე დართვა.
ჩვენ არაფერი სხვა გარდა იმისა, რაც კანონში წერია და რაც პროცესით არის და სისხლის სამართლის გამოძიების არის აუცილებელი, სხვა მეტი მოქმედება არ გამოიხორციელებია. ეს არის იმ კადრების, ასე ვთქვათ, შედეგი, რაც გამოძიებაში დევს და დედა ცნობილი არის უფლებამონაცვლეთა დაზარალებულის, მას უფლება აქვს, რომ ადვოკატთან ერთად გაეცნოს, თუ კი რაიმე კითხვები არსებობს, რამდენად კანონიერად მოხდა მოპოვება, საქმეზე სწორად არის თუ რა დამაგრებული თითოეულის მტკიცებულება, ბუნებრივია, არსებობს შესაბამისი სამართლებრივი მექანიზმები და სხვათა შორის ზედოზირებასთან დაკავშირებით სამედიცინო სექტორი გამოეხმაურა ამას, მათი ნაწილი ფიქრობს, რომ სამედიცინო აბსურდია, რომ ერთი დღის განმავლობაში რამდენიმე ზედოზირების ცდელობა ყოფილიყო და შემდეგ ადამიანის დამხმარე საშუალებების გარეშე გადარჩენილიყო, ასე რომ ვთქვათ. ჩვენ ბრიფინგშიც თქვით და ასე ვთქვათ, ამ წუთას საქმეში დევს ქიმიური ექსპერტიზის დასკვნა. ქიმიური ექსპერტიზის დასკვნა, ეს არის ბიოლოგიურ მასალაში რა შემცველობა იყო კონკრეტული ნარკოტიკის, აი სწორედ ეს არის გაწერილი აი ამ ექსპერტიზის დასკვნაში და რა თქმა უნდა დაზარალებულის ქვემონაცვლეს აქ უფლება რომ გაეცნოს, მათ ყავს დამოუკიდებელი ექსპერტი თავისი ასე ვთქვათ ინტერესების დასაცავად დაქირავებული და მასაც აქვს საშუალება რომ გაეცნოს ამ ექსპერტიზის დასკვნას. აქ საუბარია კონკრეტული ნარკოტიკების შემცველობაზე, რომელიც დადგენილი სტანდარტების შესაბამისად არის ლეტალობის გამომწვევი. კონკრეტულად რამ გამოიწვია ლექსულაშკარავას გარდაცვალება, იყო თუ არა ეს ზედოზირების შედეგი, თუ იყო სხვა ფაქტორებით გამოწვეული, უკვე გრძელდება ექსპერტიზა, ჯერ არ დასრულებულა, სრულად იქნება საბოლოო ექსპერტიზის დასკვნა დაიწერება, თუმცა ქიმიური ექსპერტიზის დასკვნის შედეგი გვაქვს ჩვენს მონაცემები, რომელშიც მითითებულია, რომ მის ხეულში იყო ის ნარკოტიკული საშუალების ოდენობა, რაც ლეტალობისთვის არის საკმარისი. ზუსტად რამდენიმე წუთის წინ ჩვენ მქონდა ჩართვა სპეცოპერაციის შესახებ, ფონჭალის ჩატარებული სპეცოპერაციის შესახებ, რომ დააკავეს რამდენიმე ადამიანი ნარკოტიკული საშუალების რეალიზებასთან დაკავშირებით. ეს ერთმანეთთან კავშირშია თუ არა? ეს ამ კითხვაზე მაინტერესებს თქვენი პასუხი. თუ არა, მაშინ რა ხდება თქვენივე ვერსიით, შინაგან საბჭოთა სამინისტროს ვერსიით, როდესაც თუ შეიძინა ლექსოლაშკარავამ ნარკოტიკული საშუალება, ვისგანაც შეიძინა იმ ადამიანების იდენტიფიცირება და დაკავება თუ მოხერხდა ამ დრომდე? ლექსოლაშკარავას საქმის გამოძიების ფარგლებში ცალკე წარმოებად გამოიყო ნარკოტიკების უკანონო შეძენა შენახვის საკითხი. ამ საკითხის მიმართულებით მიმდინარეობს გამოძიება, ხდება შესაბამისი ყველა იმ რელევანტური მტკიცებულების მოპოვება და საზოგადოებას უახლოეს მომავალში ჩვენ ვაცნობებთ კონკრეტულ შედეგებს ამ საქმესთან მიმართულებით. ამ ოპერაციასთან დაკავშირებით არც ვარყოფთ, არც ადასტურებთ? დიახ. კარგი, ალექსანდრე დარახველიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მადლობთ გადაცემის მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა. ვაქცინაცია რომ კორონავირუსის დამარცხების გზაზე უმთავრესი, ამაზე განცხადება დღეს საქართველოს პრემიერმა გააკეთა. ბოლო დღეებში იმატა კორონავირუსის შემთხვევების რაოდენობამ გამოუჩინათ მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა. მთავარი გამოსავალი არის ვაქცინაცია. ირაკლი ღარიბაშვილმა მოსახლეობას ეპიდემიოლოგთა რეკომენდაციების დაცვისა და აცრების ჩატარებისკენ მოუწოდა და ასევე თქვა, რომ ამერიკის მთავრობა საქართველოს ფაიზერის 900,000 დოზას საჩუქრად გადმოსცემს. პრემიერის ინფორმაციით ჩვენი ქვეყანა ვაქცინას უახლოეს რამდენიმე კვირაში მიიღებს. ამ სიტუაციაში არის ვაქცინაცია. მანამდე იყო პრობლემა, რომ ვაქცინები საკმარისი რაოდენობის არ იყო ქვეყანაში. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ ჩამოგვეტანა საკმარისი რაოდენობის ვაქცინები. ფაიზერზე რაც მოგეხსენებათ, რომ მილიონი არის, მილიონი შემოტანა არის დაგეგმილი, ასე რომ 900 მილიონის ჩუქება აქვს გადაწყვეტილი ამერიკის მთავრობას. მე მინდა ჩვენს ხალხს მივმართო. განსაკუთრებით ბოლო შემთხვევაში, ბოლო პერიოდში იმატა ინფიცირების რაოდენობამ შემთხვევებმა ბავშვებში. გამოვიჩინოთ ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა პირველ რიგში. თავრობას არ აქვს სხვა ვერკეტი გარდა იმისა, რომ მოსახლეობა შეესთავაზოს ფართო ვაქცინაცია. მე არ მინდა რომ გავემეორო სიტყვა შეზღუდვების დაცება ხელახლა, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან შემაწუხებელი ჩვენი მოქალაქეებისთვის, ბიზნესისთვის და ამა ჩვენი ქვეყანა ვერ გაუძლებს. მე მინდა ეს ყველამ კარგად გავიაზროთ, კერძო სექტორმა და თვითონ მოქალაქემ, რომ თავრობას სჭირდება ახლა თანადგომა. არის ქალაქი თავდაცვის სამინისტროს პროექტი, რომლის მიზანი სამხედროებისთვის ღირსეული პირობების შექმნა აქტიურ ფაზაშია. მახათას მთაზე უპრეცედენტოდ მასშტაბური მინაჩენებლობის პროექტის ფარგლებში სამუშაოები მაღალი ტემპით მიმდინარეობს. ახალი დასახლების მოწყობა 2022 წლის ზაფხულში დასრულდება. პროექტის მიხედვით მახათას მთაზე 7 სართულიანი 39 კორპუსი უნდა აშენდეს, რომელშიც 1092 ბინა განთავსდება. პროექტით გათვალისწინებული სამუშაოების მიმდინარეობას პრემიერ-მინისტრი დღეს თავდაცვის მინისტრთან ერთად დაესწრო. ჯარის ქალაქის მშენებლობის პროცესს დღეს ქვეყნის მთავრობის მეთაური პირადად გაეცნო. მახათას მთაზე მისულ ირაკლი ღარიბაშვილს უკვე 28 კორპუსი დახვდა აშენებული. პრემიერის შეფასებით პროექტით გათვალისწინებული სამუშაო სწრაფი ტემპით მიმდინარეობს. ეს პროექტი ჩვენ დავიწყეთ მოგახსენებათ რამდენიმე თვის წინ,
ეს არის პირველი ფაზა 1050 სამხედრო მოსამსახურეზე და შემდეგ 5 ასეთი პროექტის დაწყება არის დაგეგმილი ამ ტერიტორიაზე და ეს რეალურად იქნება ჩვენი გმირი ჯარისკაცების ახალი დასახლება, ახალი უბანი, ახალი ქალაქი. ასე რომ ჩვენ თავრობა ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ღირსეული პირობები შევქმნათ ჩვენ სამხედროებს, მათი სოციალური უზრუნველყოფის გარანტიების შექმნის მიზნით და რა თქმა უნდა მომავალშიც გავაგრძელებთ ასეთი პროექტების განხორციელებას. პროექტის მიხედვით მახათას მთაზე 7-სართულიანი 39 კორპუსი აშენდება ჯარისკაცებისთვის მოწყობილ ახალქალაქში ბინას 1092 სამხედრო მოსამსახურე მიიღებს. ისინი შეღავათიანი პირობებით ისარგებლებენ. ამ მასშტაბის მშენებლობა ზოგადად ძალიან იშვიათი პრეცედენტია, რომ ჩაეტიოს სახელშეკრულებო ვადაში. თუმცა ჩვენ, როგორც დავპირდით ჩვენს ჯარისკაცებს, აღნიშნულ მშენებლობას დავასრულებთ 4 თვით ადრე, ვიდრე ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული. თითო კვადრატულ მეტრში სამხედრო მოსამსახურე იხდის $100 ფიქსირებულს. ჩვენ საბაზრო ღირებულებასთან შედარებით გაცილებით იაფათო აშენებთ, ისედაც ეს თანადაფინანსება ყოველთვიურად ხელფასიდან ეჭრებათ სამხედრო მოსამსახურეებს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენი სამხედროებისთვის და ძალიან მაგარი მხარდაჭერაა გამოხატული იმ კუთხით, რომ სოციალური პირობები გაუმჯობესო ჩვენ სამხედროებს. ჯარის ქალაქში საცხოვრებელი კორპუსების გარდა საპარკინგო ზონები, გასართობი, სპორტული და რეკრეაციული სივრცეები მოეწყობა. გაჩქარებული ტემპით მიმდინარეობს სამუშაოები, რაც ხავარია, დიდი ყურადღება ექცევა ხარის უსაფრთხოებას. ამ მხრივ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ გეგმაზე ადრე ჩავაბარებთ ამ კომპლექსს. ფართომასშტაბიანი პროექტი ჯარისკაცზე ორიენტირებული სოციალური პოლიტიკის ფარგლებში ხორციელდება. მახათას მთაზე სამშენებლო სამუშაოები 2022 წელს დასრულდება. საქართველოს ოლიმპიური დელეგაცია ტოკიოში მიემგზავრება ყველაზე მრავალრიცხოვან 30 კაციან ჯგუფში ძიუდოისტები, ძალოსნები, მოკრივეები, ტყვის მსროლელები და სამედიცინო პერსონალი არის. სხვა წევრები კი გრაფიკის მიხედვით თამაშებზე ეტაპობრივად გაემგზავრებიან. იაპონია ზაფხულის 32 ოლიმპიურ თამაშებს 23 ივლისი და 8 აგვისტოს ჩათვლით უმასპინძლებს და მასში საქართველოდან სპორტის 11 სახეობაში 35 სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას. ვიქნები ოლიმპიური ნაკრების მედროშე ბატონ ლაშატ ალახაძესთან ერთად. მე ვთვლი, რომ ეს ძალიან საამაყო და ესეთი ნდობა, რომ ქვეყნის დროშა სკატანის უფლება მოქცეს, ეს კიდევ უფრო მეტად გმატებს პასუხისმგებლობას. ყველა იბრძოლებს თავდადებით, ამაში დარწმუნებული ვარ, არავინ თავს არ დაზოგავს. მე შევეცდები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ წინა ოლიმპიადაზე რაც დაგვაკლდა, ამ ოლიმპიადაზე ავინასხაუროთ. კარგი გუნდია ყველა სპორტის სახეობაში და ველოდებით ბევრ მედალს. მე იმედი მაქვს, რომ იქნება ერთ-ერთი გამორჩეული ოლიმპიადა. გამოწვევა ძალიან დიდია. ამ გამოწვევას დაემთხვა ზოგიერთი ტრავმები, კერძოდ ყველაზე რთული ტრავმა იცო ლაშა ბექაურს ჰქონდა და მე ავი რამდენიმე წუთის წინ ვარჯიში და მოდივარ და მინდა გითხრათ, რომ მზად არის საომრად და საბრძოლებლად. მთავარი რაც არის, რომ ისეთი მოტივაციით მივდივართ, რომ დარწმუნებული ვარ, ყველაზე დიდი შედეგები დავბრუნდები, რაც არასდროს არ ქონია საქართველოს დელეგაცია კაკამთან. ასეთი იყო მოვლენათა ქრონიკა. მე შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.